მოგესალმებით, ეს კვირის თემა მე ნატა გოგელია ვარ. შეხვედრის ადგილი უცვლელია დროკის შეცვლილი. არჩევნების მოახლოების გამო კვირის თემა განსხვავებული ფორმატით ყოველდღე გავა ეთერში. გადაცემა პოსტ ალიანის და გურია ნიუსის ერთობლივი პროექტია. თუ თქვენი საარჩევნო უფლებები ირღვევა, დაგვირეკეთ ხელხაზე 2202001 ან მოგწერეთ ეკრანზე მითითებულ მეილზე. საარჩევნო მასალების ნახვა შეგიძლიათ გურია ნიუსის ბეჭდური ვერსიის დამატებაში მე ვირჩევ, მე ვმართავ. სანამ თავარზე გადავიდოდეთ, მოდი ვნახოთ რეკლამა. კვალიფიციურ სპეციალისტებთან ერთად დავგეგმავთ და მოვაწესრიგებთ ქალაქის წყალმომარაგების სისტემას. მოვაწესრიგებთ ქალაქის ინფრასტრუქტურას. შექმნით საუკეთესო გარემოს ბიზნესის განვითარებისათვის. ამ კუთხით მოვიზიდავთ, რაც შეიძლება მეტ ინვესტიციას, რათა დავასაქმოთ ძალიან ბევრი ადამიანი. ბეგლარ სიორიძე, ერთად ვიზრუნოთ ოზურგეთზე. გურიის გამგებლები. ოზურგეთი ირჩევს მერაბ ჭანუყვაძეს. ლანჩხუთი მხარს უჭერს ზაზა ურუშაძეს. ჩოხატაურის რჩეულია ირაკლი კუჭავა. საარჩევნო ბლოკი ქართული ოცნება. ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე. 2012 წელს პირველად საქართველოს ისტორიაში ჩვენ ყველა ერთად არჩევნების გზით შევცვალეთ ხელისუფლება და დავიბრუნეთ თავისუფლება. ქართულმა ოცნებამ მთავრობაში მოსვლისთანავე დაიწყო ზრუნვა მოქალაქეებისთვის პირველადი და გადაუდებელი პრობლემების მოგვარებაზე. ქმედითი და შეუქცევადი პროცესების შედეგად ჩვენ დღეს მივიღეთ ხელმისაწვდომი განათლება, ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, თავისუფალი სასამართლო, დეპოლიტიზირებული პოლიცია, სიტყვის თავისუფლება, წნეხისგან გათავისუფლებული ბიზნესი, სტაბილური საინვესტიციო გარემო, განვითარებული ინფრასტრუქტურა რეგიონებში. ჩვენი ნაბიჯები თვალსაჩინოა, ხედვა კონკრეტული. საარჩევნო ბლოკი ქართული ოცნება. ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე. ჩვენ ისევ ეთერში ვართ, ერთად გადავხედოთ კვირის მნიშვნელოვან თემებს. გასული კვირა საკმაოდ დაძაბული იყო. ოზურგეთსა და ჩოხატაურში მოსახლეობის ნაწილმა გაზიფიცირების მოთხოვნით აქციები გამართა. ოზურგეთში რამდენიმე წუთით ცენტრალური მაგისტრალიც გადაიკეტა. აქცია, რომელიც ქუჩაში ერთ საათს გრძელდებოდა, მოგვიანებით ადმინისტრაციულ შენობაში გაგრძელდა. სამუშოების 80% დასრულებულია. უბრალოდ კომპანია, ვინც ამ სამუშოებს აწარმოებდა, შეექმნა პრობლემა და აქედან გამომდინარე მიმდინარეობს იურიდიული დავა იმ კომპანიასთან, რომ შეწყდეს პროექტი და პროექტი განახდება უახლოეს მომავალში. მაგასაც პარასკევს ვიზიტის დროს განვიხილავთ მაგ თემას და იქაც ეს მოსახლეობას გავაცანით, აუხსენით და ყველა გაგებით მოეკიდეთ. გაზიფიცირება იყო ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის სოფელ გორაბერეჟოულის მოსახლეობის მიერ გამართული აქციის მიზეზიც. მათი თქმით, წლები ამ მოთხოვნით სხვადასხვა უწყებებს მიმართავენ, თუმცა უშედეგოდ. გაზიფიცირება იყო ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის სოფელ გორაბერეჟოულის მოსახლეობის მიერ გამართული აქციის მიზეზიც. მოსახლეობის თქმით, წლები ამ მოთხოვნით სხვადასხვა უწყებებს მიმართავენ, თუმცა უშედეგოდ. ხოვილობთ ხალხი, ჩვენ რაც გვერგება, რაც გვეკუთვნის, ამდენი წელია ვიცმე თვითმე, პასუხს მინიმალურს ვერ ვღებულობთ, აქამდე ქემაის ნორმალურად მაინც მოგმართავდნენ, ახლა ცინიან, ცინიკურად ვინ მოგიყვანებენ თქვენ გას, რა უნდა თქვენთან დეპუტატს, მაშინ ხომ უნდა დეპუტატს ჩვენთან ხმისვით ამას ვინდებია? კონკრეტულად თქვენ ზანდებოდით ხალბატონო გუშინ აგანე ჩვენ ვინ ხალხობა ვინც დგანა დღეს თამრობაში ძვირფასად გაგვესაუბრა ირაკლი ჭავა არჩენება და პრობლემა მოგვაღწია. მადლობელი ვარ მისი, მაგრამ დაგვიდა ბატონო თქვენ როგორც გინდათ ისე იმოქმედეთ. დაგვიდა ჩვენ ბატონო ჩემი მოსლის შემოსვლაში დაგეხმარებით ირაკლი ჭავა დაგვიდა, მაგრამ აღარ გვაქვს იმედი არავის იმიტომ რომ
ყველა არჩევნები წინ ასე უკვირდებიან ქალბატონო. იფერი სამარცხნო სტოლები ვარ დასობილი დენი ჩვენ ყურა კარი გადადება. დენი არა აქვს, ზარა სამარცხვინოდ აგდებული ხალხი. შეჟოდემდი უნდა ვიყოთ კაცო. განაჩება არა გლებია ჩემ სახლში შემოსული. ბავშვებს ჩარჩი და წყალი წყალში მე ხედამიწა ჩვენ ქვეყანაში ეს რესურსი რა გაცია საქართველოს წყალია და სკოლაში ბავშვები ჩობა ხურმილი უბრალო არ გუკეთე და გვია ჩაგურღილი ბავშვებსო წყალი მოდა დასალეს. ამას ვითხოვ ჩვენ თორემ მე წყო არ ვითხოვ. აბა სამსახურები არ მოგვითხოვია რა ვიცი. კი ბატონო იპრემია თანამდებობის პირია წვალობს ამდენ ხალხს გაუმკლავდეს უნდა ჩვენს იგი მილიონობით ხალხი ენერგია დახარჯოს. აგიც ვიცით მაგრამ პრემია მაშინაა შემოკარგო კარგი და 10% მაშინაა კარგი თუ ხალხი ყავს ყვაყოფილი თუ არა თუ ასე ხალხი ყვაყოფილი ყავს რატომ ერთეულები რა ვიცი იმფერე ადამიანს უნდა მიეცა. ჩოხატაურში აქციის მონაწილეებს გუბერნატორიც შეხვდა და დახმარება აღუთქვა. გაცხიცება და მე კიდე სხვაგან აბა რა ვქნა ვითხოვ სასწრაფოდ დაიწყოს მუშაობა და ასის გამანაწილებელი ფუქტი რა ჩვენ სოფელში ვიც თუ კი რამე სუფთაობა და სუფთაოსულია გამოფინა ვიწავლები ჩვენ ჩვენ სოფელში თვითონ მაგისტრატ სადაც გამოდი ჩვენ საკარბიდო მოფათოს გარეთ მოფათოს და მე არ ამობს გაზი ფოს ვიწავლება ხალხი და არ ამობს გაზი აქიდან წასული გაზი სოფელ ჭაჭიეთში სოფლის ბოლოში ალბათ აქიდან ერთი სოფელ 22 კილომეტრი იქნება აყვანილა ჩვენ ახალი არ მოგიყვანეთ ბაში ყოფილმა გუბერნატორმა შემეიყვანა და პატრიციონმა მისო ჯახში მიიყვანა და მის ცინცაძეში მიიყვანა ეგ და შემთხვევით ვინც მოხდა იმ მაგისტრალზე იგენს აქვს გაზი სხვას გაზია სხვის არ მოყვანინ არავის ეს ნაცნობობა დამთავრდეს ეს რაღაც იგივე სხვის და გაზი არა ის შემთხვევით მოხდა ეს მაგისტრალი და ის საფთა მიდის მოხდა შემთხვევით და იქინდა ვინც მოხდა შემთხვევით შეიყვანა მის დაანთეს გაზი ჩვენ არავის არ მოხდა და თბილისში რა წავედი ჩამოვიტანე დოკუმენტები იქ შევეკითხე და გორა ბერეჟეული აქვს წერია უკვე გაზიფიცირებულია ვიცი როგორ არ მოუთხარი გაზი გაზიფიცირებულა წერია ისე გორა ბერეჟეული ხანა რომ გაზი თემა არის ესეთი რომ გაზის პრობლემა გურიაში დგას ძამწავეთ და ძამ ბერ სოფელში გვაქვს ეს პრობლემა ესა რეალობა ამას ვერ გავექცევთ ეხლა იყო დღეს კიდე გამოსული იყვნენ ოზურგეთშიც მოსახლეობა იგივე პრობლემა ეს არის მასიური პრობლემა. მე რაც რეალურად ხა წერ ქალბატონმა ბძანა და მართალი ხარ თუ როგორც მინიმუმ ტყუილი არ უნდა გითხრან და ესა თუ გეტყვიან ის უნდა გაკეთო. მე რაც შემიძლია გითხრათ, ეხა ველაპარაკე დღეს პირველ მოადგილეს სოკარგაზის რომელიც ჩამოდის ოზურგეთში პარასკევს. თქვენი სოფლის პროექტირება დაწყებულია, ეს შემიძლია ზუსტად თქვა. და ჩამომიტანს ამის დოკუმენტს. სანამ პროექტირება არ დასრულდება, მანამდე ფიზიკურად ამის დაწყებაზე ლაპარაკი არის გამორიცხული. ეს ხა მე იმის დაპირება, რომ პირობითად ეს ხვალ დაიწყება, ამას ნამდვილად ვერ მოგწევ, იმიტომ ტყუილს არ თქვენ გაგადრებ და არ ჩემთან შევაკეთებ. მე გეუბნებით იმ ინფორმაციას, რაც ავიღე დღეს. დავიღე ეს, რომ პარასკევს ჩამოვა, უნდა ჩამომიტანოს პროექტიზე უკვე რა ხდება ზუსტად და უნდა გავიაროთ როდის შევძლებთ რო თქვენ სოფელში გაზიფიცირება ფიზიკურად დაიწყოთ. მოსახლეობა ამბობს, რომ თუ ხელისუფლება დაპირებას არ შეასრულებს, აქციებს გააგრძელებენ და არჩევნების ჩატარების საშუალებას არავის მისცემენ. თუ არ იქნება იმის გარანტი, არ ექნება სოფელს, რომ ჩვენ ჩავისმებით გაზიფიკაციის პროექტი. არ მოგვეწოდება აღსადებული პროექტი, ეს ხალხის გადასახადი იქნება, ჩვენ გადავიდეთ. განვადებით, ოღონდ დაგვეხმარო, დაგვიკეთო, დაგვაკვალიანო და მოგვაწიოთ ყურადღება. სამშაბათიდან სკოლას გა აღარ დაიწყება, თუ არ მოგვაწიოთ ყურადღებას და თელ რაიონს მოედება აგი მასშტაბით აქციები თელ რაიონში, იმიტომ რომ ყველა სოფელში არის ასეთი მდგომარეობა. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ თუ მათი მოთხოვნა არ შესრულდება, ხელისუფლებას არჩევნების ჩატარების საშუალებას არ მისცემენ. გაზიფიცირების საკითხზე კომენტარი გურიაში ჩამოსულმა პრემიერმაც გააკეთა. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, მომავალი წლიდან ყველაფერი შეიცვლება და ქვეყანა უკეთესობისკენ წავა. კარგად არ არის? არა, იქნება. არა, იქნება, იქნება კარგად შემოვლა პეჯი. ძიმე მეკუდრება გურგო რა. ძალიან ძიმე მეკუდრება, რომელიც ლევის გამომაში დაგროვდა. ხალხს ელემენტარული პირობები არ ქონდა. ჯერ კიდევ 21 საუკუნეში ჩვენ გვიწევს საუბარი ისეთ ელემენტარულ პირობებზე, როგორც არის გზა, წყალი, შუქი და გაზი და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა სირცხვილია და მე არ ვიმაჩნია რომ ხელისუფლებამ ნეიტრალ ბახოს ამ
საქმეებით. ასე ვიცით საქმე რომ როგორც არის სამილიორაციო სისტემის მოწესრიგება და წყალგაყვანილობა და შემდეგ. ეს არის ის, რადგან რითაც წინამთავრობა რაბახობდა, იძახდნენ რომ ყველაფერი მოაგვარეს და რამდენიმე 10-20 შენობა აშენეს, ლამაზი შენობები ფასადური გააკეთეს სახელმწიფო და ამით ატყობდნენ მთელ სოფლიოს რომ საქართველოში მოახდინეს სასწაულება. რეალურად ყველა რეგიონში დავდივარ. ყველგან ერთი იგივე პრობლემები, ყველგან ერთი და იგივე გადაუჭრელი პრობლემები არის. როგორც არის გაზი, შუქი და ასე შემდეგ. 28 სოფელი ჯერ კიდევ საქართველოში არის, სადაც შუქი საერთოდ არ მოპირდა. არასოდეს არ მოპირდა. წელს გავაკეთეთ 8 სოფელი, შუქი გავიყვანეთ და კიდევ 20 წელს ბოლომდე დაასრულდება. ყველაფერი კარგად იქნება, ნახავთ რომ როგორც ბატონები ძინა ამბობდნენ. ეს ბზენი კაცი როგორც ამბობდა, პირველი ორი წელი რთული იქნებოდა. ასეც არის, ხო? ეს მეორე წელი შედარებით. ძალიან და მომავალი წელი იქნება ძალიან კარგი. უკეთესი საქართველოს არ დავდი. აი ასეთია პრემიერის დაპირებები, მოდი ისევ რეკლამა ვნახოთ და მალე დავბრუნდება. კვალიფიციურ სპეციალისტებთან ერთად დავგეგმავთ და მოვაწესრიგებთ ქალაქის წყალმომარაგების სისტემას. მოვაწესრიგებთ ქალაქის ინფრასტრუქტურას. შექმნით საუკეთესო გარემოს ბიზნესის განვითარებისათვის. ამ კუთხით მოვიზიდავთ, რაც შეიძლება მეტ ინვესტიციას, რათა დავასაქმოთ ძალიან ბევრი ადამიანი. ბეგლარ სიორიძე, ერთად ვიზრუნოთ ოზურგეთზე. გურიის გამგებლები. ოზურგეთი ირჩევს მერაბ ჭანუყვაძეს. ლანჩხუთი მხარს უჭერს ზაზა ურუშაძეს. ჩოხატაურის რჩეულია ირაკლი კუჭავა. საარჩევნო ბლოკი ქართული ოცნება. ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე. 2012 წელს პირველად საქართველოს ისტორიაში ჩვენ ყველა მერთად არჩევნების გზით შევცვალეთ ხელისუფლება და დავიბრუნეთ თავისუფლება. ქართულმა ოცნებამ მთავრობაში მოსვლისთანავე დაიწყო ზრუნვა მოქალაქეებისთვის პირველადი და გადაუდებელი პრობლემების მოგვარებაზე. ქმედითი და შეუქცევადი პროცესების შედეგად ჩვენ დღეს მივიღეთ ხელმისაწვდომი განათლება, ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, თავისუფალი სასამართლო, დეპოლიტიზირებული პოლიცია, სიტყვის თავისუფლება, წნეხისგან გათავისუფლებული ბიზნესი, სტაბილური საინვესტიციო გარემო, განვითარებული ინფრასტრუქტურა რეგიონებში. ჩვენი ნაბიჯები თვალსაჩინოა, ხედვა კონკრეტული. საარჩევნო ბლოკი ქართული ოცნება. ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე. ჩვენ ისევ ეთერში ვართ. გასული კვირის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა იყო ოზურგეთში ბურჯანზე ერთიანი ოპოზიციის აქტივისტის სახლში აღმოჩენილი იარაღი, რაშიც ოპოზიცია ბრალს ხელისუფლებას დებს. გავედით იქ ადგილზე. ეს იდეის განმარტებით ამ სახლის დალაგებისას ნახავთ სასრულო დონატორი არაა გარაშიკო. ჩვენს იმ ადგილი დავაცვალიერეს, ფუნქციას გამოძახეთ და ადგილი დათვალიერების შედეგად გამიშტავს დასავლელი არაობი, იარაღი იყო ჩადებული. ჯერ ის სახლში 75 წლის ადამიანები, რომელსაც არანაირი კავშირი არ შეიძლება პროგრამი არათან აწული იყური აწული ის არ არის აი ასე ხათუნ არის სახში ამასთან თვითონ იარაღის მდგომარეობა მისი შენახვის ადგილი თლიანობაში ძლებდა იმის და იძლევა იმის დასაბუთებულ არაოს რომ ადგილი უნდა დანაშაულის ფაბრიკაციას ანუ სტერილობას იმის შესახებ შეკრული იყო სისტემის სამართლის დანაშაულის ნიშნებში. მართველი ძალა ამტკიცებს, რომ ხელისუფლება არაფერ შუაშია. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი გია ვოლსკი გურიანიუსთან საუბრისას ამბობს, რომ ეს სულელური სცენარია. შეიძლება ფაქტია, შეიძლება სცენარი, რომელიც კუათმყოფელი ჩაუდებდა ამ ადამიანს იარაღს, რომელსაც მერე დედამისი იპოვიდა. როგორც გითხართ, ვიღაცის მიერ დაგეგმილ სულელურ სცენართან გვაქვს საქმე. რასაკვირველია, ქართული ოცნება არაფერ შუაში არ უნდა იყოს, რომელი გონიერი ადამიანი გააკეთებს ასეთ რამეს, სულელურიც რომ არ იყოს, ეს არ არის ჩვენი პოლიტიკა. ფაქტია, რომ ეს არ არის სტილი, რომელთაც აპირებს ქართული ოცნება ქვეყნის მართვას, აცხადებს ვოლსკი. ეს არის ბინძური ხელწერა, რომელიც არ შეიძლება ახასიათებდეს ქართულ ოცნებას, ასე შეაფასა მომხდარი ფაქტი ოზურგეთის მაჟორიტარი დეპუტატობა ზვიად კვაჭანტირაძემ. ჩვენ არ ვართ ოპონენტი პოლიტიკური ძალების დისკრედიტაციით დაკავებული, ამით პირიქით ჩვენი ოპონენტები არიან დაკავებული და ამ ბოლო დროს ისინი მიმართავენ ყოველად უღირსაქციელს, მათ შორის გვაკრიტიკებენ ისეთ საქმეებზე, რომელზეც თავადაც აქვთ ხელი მოწერილი, ამბობს კვაჭანტირაძემ.
ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, რომელსაც გამოხმაურება ჰქონდა ოზურგეთში, მათ შორის ოპოზიციური პარტიებიდან, მათ მხარდაჭერა გამოუცხადეს ბურჯანაძე გაერთიანებულ ოპოზიციას და მათაც აღნიშნეს, რომ ეს იყო ხელისუფლების დანაშაული და რომ ამაზე აუცილებლად გამოძიება დროულად უნდა დაიწყოს და შედეგიც დადგეს. მოდი ისევ რეკლამა ვნახოთ და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. კვალიფიციურ სპეციალისტებთან ერთად დავგეგმავთ და მოვაწესრიგებთ ქალაქის წყალმომარაგების სისტემას. მოვაწესრიგებთ ქალაქის ინფრასტრუქტურას. შექმნით საუკეთესო გარემოს ბიზნესის განვითარებისათვის. ამ კუთხით მოვიზიდავთ, რაც შეიძლება მეტ ინვესტიციას, რათა დავასაქმოთ ძალიან ბევრი ადამიანი. ბეგლარ სიორიძე, ერთად ვიზრუნოთ ოზურგეთზე. გურიის გამგებლები. ოზურგეთი ირჩევს მერაბ ჭანუყვაძეს. ლანჩხუთი მხარს უჭერს ზაზა ურუშაძეს. ჩოხატაურის რჩეულია ირაკლი კუჭავა. საარჩევნო ბლოკი ქართული ოცნება. ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე. 2012 წელს პირველად საქართველოს ისტორიაში ჩვენ ყველა ერთად არჩევნების გზით შევცვალეთ ხელისუფლება და დავიბრუნეთ თავისუფლება. ქართულმა ოცნებამ მთავრობაში მოსვლისთანავე დაიწყო ზრუნვა მოქალაქეებისთვის პირველადი და გადაუდებელი პრობლემების მოგვარებაზე. ქმედითი და შეუქცევადი პროცესების შედეგად ჩვენ დღეს მივიღეთ ხელმისაწვდომი განათლება, ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, თავისუფალი სასამართლო, დეპოლიტიზირებული პოლიცია, სიტყვის თავისუფლება, წნეხისგან გათავისუფლებული ბიზნესი, სტაბილური საინვესტიციო გარემო, განვითარებული ინფრასტრუქტურა რეგიონებში. ჩვენი ნაბიჯები თვალსაჩინოა, ხედვა კონკრეტული. საარჩევნო ბლოკი ქართული ოცნება. ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე. გასულ კვირას ოპონენტების კრიტიკას დაუთმო დიდი დრო ირაკლი ღარიბაშვილმაც. პრემიერის განცხადებით ქართული ოცნება სხვა პოლიტიკური ძალის გამარჯვებას არ დაუშვებს, თუ ხალხი ნაციონალებს აირჩევს დაღუპულები ვართ, აღნიშნა პრემიერმა ლანჩხუთში სტუმრობისა. ლანჩხუთში გაზია და ლესა ვერ ეხისო მგონია არა. აი, გაზი არ და დაწებულია ვაკანაზეს პროგრამა მოდის. აი, წარმოვიდგინე ესე იგი მანა ვერ მოდის. მე არის ეს ვინ იყო ეს კაცი? ყველა სათქოებდა რომ გაზი მოგორდო გზებს. სადარია? მაგრამ სადარი გაზი? სან. სადაც არ ჩავედი ყველა პრობლემა. ჩვენ ორჯერილი ვართ ჩვენ გური. გურია დაგეთ. გურია უბადრო ქვეყანა. დიახ, ბატონო ირაკლი. უბადრო ქვეყანა გური. რაც კეთდება და აი ხედავთ. კი ბატონო. კი ბატონო, ნახე ნახეთ რა. ის კაცი, ის რული კაცი გავაგდეთ. ბოლოზე ხო ნოემბრამდე აქ იყო ჯერ კიდევ და თვითმმართველობებში ჯერ კიდევ ის იყო. ნაციონალები იყო და ეხლა ამით მნიშვნელოვანი არჩევნებში რომ ბოლომდე გაიქცეს ეს არჩევნები. აღარ იქნება. არის. აბა ნახოთ როგორი იქნება, სად არის, რა მეთქა. მიყრიან. არა, ეს მიყრიან მე ვერ აირჩევენ კაცო. ხალხმა ვერ შეიძლება კიდე მაშინ კარგად მოგცაკ. კი ბატონო. და უგულები ვარ. ნამდვილად ასე ბატონო ერაგლი. ნაციონალებს საერთოდ ოჯახები აღარ აძლევენ ხმას. მაგარი ნაციონალები. რაც გაკეთდა იმის ბოლომდე და უკვე შემოსული. რაც ისმენთ ამათო 9 წელი რო ესე გაზი მოგვარდა თურმე, შუქი მოგვარდა, წყალი მოგვარდა. სად მოგვარდა? სადაც არ ჩავდი ყველგან პრობლემა. რაც აუცილებელ შეჭერ ვერ მოგვარდა. შეჭერდეც პრობლემაა და რა უნდა როგორ დავიარე? რაც არის ყოველთვის. ეხლა თავარი არის რომ ეს არჩევნები გადავაკეთოთ კარგად და დიახ, დიახ. და არცეთი არჩევნი არ უნდა ვთქვა. სოფელში გვაქვს ერთი საბავშვო. მე მათყვარა ხალხია და დიახ. მაგად დაანგრეს ქვეყანა. გასული წელი მართლაც რთული იყო. ქვეყნ ნახეთ რომ ეს ავად საქსენები კოჰაბიტაცია თუ რაღაც უბედურება იყო და ის სააგენტო ჯერ კიდევ ხელისუფლებაში იყო, პრეზიდენტი იყო და ეს მოგვიწევდა მუდმივი კინკლაობა. და ახლა უკვე აღარ არის, ეხლა არჩევნებს გადავაგორებ და ყველა რაიონში უნდა გაიმართოს ოცნება და ეხლა ჩვენ საწარმოებს გავხსნით ყველა რეგიონში, ყველა რაიონში აღვადგინოთ. წლის ბოლომდე თქვენ ნახავთ რომ არ არსებობს რომ არ დაიძრას აქ ეკონომიკა რეალურად და არის ვიგზნოთ ჩვენ ყველა მაცხოვრებლები. აღსანიშნავია, რომ გურიაში ჩამოსულ მაღარიბაშვილმა მედიაც გააკრიტიკა და განაცხადა, რომ ტელევიზიები ყოველთვის ნეგატიურ ინფორმაციას აშუქებენ. ხვალიდან ამოქმედება ჩვენი პროგრამა, ეს არის ახალი პროგრამა აწარმოებს საქართველოში. ესე იგი, ძალიან მოკლედ რო გიხსნათ. მე არ ვიცი რამდენად კარგად ჩუქდება ტელევიზორში. ტელევიზორში ყოველთვის ნეგატივია და ის მოკლედ ის გააკეთეს, გაუკუჩეს და თვითონ არაფერი არ ხდება ქვეყანაში რა. ეს მიზანმართული კამპანია, რომ კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ, მოსახლეობა დაძაბონ და თქვან რომ ქვეყანა უკან მიდის და აშენ. არა, რეალობა სულ სხვაა. აი, ასე ფიქრობს პრემიერი, რომელიც დარწმუნებულია, რომ ქართული ოცნება არჩევნებს ყველგან დიდი პროცენტით მოიგებს. მე ჩვენ ისევ რეკლამა და ნახოთ და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით.
კვალიფიციურ სპეციალისტებთან ერთად დავგეგმავთ და მოვაწესრიგებთ ქალაქის წყალმომარაგების სისტემას. მოვაწესრიგებთ ქალაქის ინფრასტრუქტურას. შექმნით საუკეთესო გარემოს ბიზნესის განვითარებისათვის. ამ კუთხით მოვიზიდავთ, რაც შეიძლება მეტ ინვესტიციას, რათა დავასაქმოთ ძალიან ბევრი ადამიანი. ბეგლარ სიორიძე, ერთად ვიზრუნოთ ოზურგეთზე. გურიის გამგებლები. ოზურგეთი ირჩევს მერაბ ჭანუყვაძეს. ლანჩხუთი მხარს უჭერს ზაზა ურუშაძეს. ჩოხატაურის რჩეულია ირაკლი კუჭავა. საარჩევნო ბლოკი ქართული ოცნება. ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე. 2012 წელს პირველად საქართველოს ისტორიაში ჩვენ ყველა ერთად არჩევნების გზით შევცვალეთ ხელისუფლება და დავიბრუნეთ თავისუფლება. ქართულმა ოცნებამ მთავრობაში მოსვლისთანავე დაიწყო ზრუნვა მოქალაქეებისთვის პირველადი და გადაუდებელი პრობლემების მოგვარებაზე. ქმედითი და შეუქცევადი პროცესების შედეგად ჩვენ დღეს მივიღეთ ხელმისაწვდომი განათლება, ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, თავისუფალი სასამართლო, დეპოლიტიზირებული პოლიცია, სიტყვის თავისუფლება, წნეხისგან გათავისუფლებული ბიზნესი, სტაბილური საინვესტიციო გარემო, განვითარებული ინფრასტრუქტურა რეგიონებში. ჩვენი ნაბიჯები თვალსაჩინოა, ხედვა კონკრეტული. საარჩევნო ბლოკი ქართული ოცნება. ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე. როგორც ჩვენი სიუჟეტებიდან ნახეთ, საკმაოდ დაძაბული კვირა იყო, პოლიტიკური განცხადებებით, დაპირისპირებებით და ასე შემდეგ. ეს იყო გადაცემა კვირის თემა, რომელიც პოსტალიონის და გურიანიუსის ერთობლივი პროექტია. თუ თქვენი საარჩევნო უფლება ვირღვევა, დაგვირეკეთ ხელხაზე 2-200-1 ან მოგწერეთ ეკრანზე მითითებულ მეილზე. დღეს ჩვენ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს ახალი ამბებით და ძალიან ცხელი დებატებით. დაგველოდეთ.